ყველა რაფტაში არის ზე ხუბე უნდა მოვიდეს ციგნი რაღაც ეკეთება ნუ რაღაც ეწოდის დონეზე რომ დღეს გა ნუ მე რა თქვა ნუ რაღაცას მოვიფიქრე და დღეს აუცილებლად ხარ ხარ აი ეს არიდან ეს პირიქით გადაიწე აი აი რა ლამაზია პატარა თავი ნახე რა ლამაზი პატარა თავი можно ай ай ай